თბილისის მერის საკადროცვლილებებთან დაკავშირებით ოპოზიციის ბრალდებებს პასუხობს. დავით ნარმანიამ ბოლო დღეების განმავლობაში შექმნილ აჟიოტაჟს უსაფუძვლოს უწოდებს. მერი აცხადებს, რომ ვაკანტური ადგილები მალე შეივსება, სამ თანამდებობაზე კონკურსი უკვე გამოცხადდა. განცხადებები დედაქალაქის მერმა თბილისის მთავრობის ხდომაზე გააკეთა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ სოციალურად დაუცველთათვის ელექტროენერგიის სუბსიდირება მიმდინარე თვიდან დაიწყება. ნიკა მოლდინაშვილი მუშაობს მერიაში, ის პირდაპირ ეთერში ჩაგორთება. ნიკა, საერთო ჯამში დაიწყოთ საკადროცვლილებებით, რამდენი ვაკანტური თანამდებობა ამ დროისთვის მერიაში? დიახ, თამარ, თბილისის მერიაში ამ დროისთვის მერის 5 საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობა არის ვაკანტური, მათ შორის როგორც მოგეხსენებათ, რამდენიმე დღის წინ თანამდებობა დატოვა ავთანდილ სუდაძემ, რომელიც კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურს ხელმძღვანელობდა, ასევე გუშინ დატოვა თანამდებობა გეგი ნიჟარაძემ, რომელიც ზედამხედველობის საქალაქო სამსახურს ხელმძღვანელობდა. მანამდე კი თანამდებობები დატოვეს თემურ ბარკალაიამ, რომელიც სასწრაფო სამედიცინო სამსახურს ხელმძღვანელობდა, ნინო ღოღობერიძემ, არქიტექტურის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელმა და ასევე ირაკლი ბერუკაშვილმა, რომელიც ეკონომიკური საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელად მუშაობდა, როგორც დავით ნარმანიამ დღევანდელ მთავრობის ხდომაზე განაცხადა, სამ ვაკანტურ თანამდებობაზე უკვე კონკურსი გამოცხადდა და უახლოეს პერიოდში ამ ვაკანტურ თანამდებობაზე ახალი პროფესიონალი კადრებით დაკომპლექტება მოხდება. განცხადება ეხება ქალაქ თბილისის მერიაში განხორციელებულ საკადრო ცვლილებებს, რასთან დაკავშირებითაც მინდა მკაფიოდ დავაფიქსირო, რომ შექმნილი აჟიოტაჟი ეს არის სრულიად უსაფუძვლო. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და გავაკეთებთ იმისათვის, რომ დედაქალაქის მთავრობა იყოს მაქსიმალურად ეფექტიანი და მაქსიმალურად შედეგზე ორიენტირებული. რაც შეეხება მერიაში არსებულ ვაკანტურ ადგილებს, ისინი უახლოეს მომავალში შეივსება კვალიფიციური კადრებით, მათ შორის იცით თქვენ, რომ სამ ვაკანსიაზე კონკურსი უკვე გამოცხადებულია. ასე რომ ჩვენ ერთად გავაგრძელებთ იმ მნიშვნელოვანი გამოწვევების დაძლევას, რომელზეც ბოლო 1 წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად მუშაობდი და თანმიმდევრულად და ეფექტიანად განვავითარებთ ჩვენს დედაქალაქს. დედაქალაქის მერმა დღეს ასევე ელექტროენერგიის სუბსიდირების საკითხზეც ისაუბრა და როგორც მან განმარტა, უკვე დასრულებული არის კომუნალური სუბსიდიის დარიცხვის წესზე მუშაობა, რომლის მიხედვითაც 70,000 ქულაზე ნაკლები ქულის მქონე, სარეიტინგო ქულის მქონე ოჯახი ელექტროენერგიის სხვაობას დაუფინანსებს დედაქალაქის მერია ამ შემთხვევაში, ხოლო სხვა აბონენტებს, როგორც 2015 წლის იანვარ-მარტში ხდებოდა, 20 ლარის ოდენობით შეღავაც გაუკეთებს დედაქალაქის მერია. გარდა ამისა, ასევე ცნობილი გახდა, რომ კომუნალური სუბსიდია მთლიანობაში თუ იყო 250 ლარი, ის გაორმაგდა და 500 ლარი გახდა. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ მოწყვლადი ჯგუფები, რომელთა სარეიტინგო ქულა არ აღემატება 70,000 ერთეულს, მათ გარდა იმისა, რომ 2015 წლის იანვრიდან კომუნალური ვაუჩერის ღირებულება გაუორმაგდათ, ისინი ოქტომბრის თვიდან მიიღებენ ასევე კორექტირებული ელექტროენერგიის ტარიფის ღირებულებას, ხოლო რაც შეეხება სხვა ჯგუფებს, ისინი ჩვეულებრივ მიიღებენ იმ სუბსიდიას შესაბამისად თვეში 20 ლარის ოდენობით, რასაც ისინი თბილისის მთავრობის მიერ დადგენილი წესის საფუძველზე იღებდნენ. თბილისის მთავრობა მიიღო განკარგულება, რომლის შესაბამისადაც უკვე თბილისში გაზრდილი ტარიფის სუბსიდიას განახორციელებს თბილისის მთავრობა და მთლიანად იქნება 70,000 ქულის ქვევრით იყოფის სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის თბილისის ბიუჯეტიდან ანაზღაურებული ტარიფი, რომელიც გადასახდელი იქნებოდა თბილისის სოციალურად დაუცველი ოჯახების მიერ. რაც შეეხება დანარჩენ მოქალაქეებს, დანარჩენი მოქალაქეები მიიღებენ იგივე წესით, როგორც იღებდნენ 2015 წლის იანვარ-მარტის პერიოდში და იგი თვეში შეადგენს 20 ლარს. თბილისის მერიის მეწარმეობის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში დღეს ასევე ცნობილი გახდა, რომ სტიქიის შედეგად დაზარალებული მეწარმეები და ასევე მათ ვისაც დაუშვათ ხანძრით დაუზიანდათ საწარმო მიიღებენ მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში 3%-იან სესხს, ეს არის შეღავათიანი სესხი. ზოგადად ამ პროგრამის ფარგლებში მეწარმეობის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში სესხი გაიცემოდა 6%-ის ოდენობით, თუმცა ამ კატეგორიის მეწარმეებისთვის, რომლებმაც სტიქიის შედეგად დაკარგეს და დაუზიანდათ საწარმო ან ქონება მიიღებენ 3%-იან სესხს და ასევე ცნობილი გახდა, რომ სესხის გადახდის ვადა 60 თვიდან 84 თვემდე გაიზარდა. დიდი მადლობა, ნიკა მოლდინაშვილი საუბრობდა მოაბის პირდაპირ ეთერში.